Pasnje, što je? Sakmijani poeti. Მიმოვდივარ ენაში უვიზოდ. Ვდებ საქმიან კონტრაქტს მნებთან და არსებით სახელებთან შორის დებულებს შორის ვდებ ზავს. Მე საქმიანი პოეტი ვარ. ვაწარმოებ დიპლომატიურ მოლაპარაკებებს ბინარულ ოპოზიციებთან ზმნის წინის უკან ვდგები. Თავაზიანი ვარ, მაგრამ წარსულ დროს ზურგს ვაქცევ თავხედი. Ფუძეს ვუსინჯავ საკუთარ თავს მყარად უნდა ვიდგე მე. Sakmiani poeti var. Vxvets urtiertobis formeps formashi var vaçesrigeb chemis xeulis chamokceul infrastrukturas daurbi var gantvirtvis miznit pirvel save shemkhvedr gogoshi vdeb hormonebis investitsias. Oho, araperi piradi, kholot leksi. Me sakmiani poeti var. Is vints tslebit tskhovrobda ზაპასუხების ციხეში ყველა ამნისტიით გამოუშვით დროა, ყველას მოგვესაჯოს მშვიდობა დროა, ყველას მოგვესაჯოს სიყვარული ახია ჩვენზე, ნულოვანი ტოლერანტობა წრილმან გატაცებებს. Მე საქმიანი პოეტი ვარ. Ცდილობ აღმოვფხრა სეპარატიზმი, გაუცხოება ენას, ანუ სახელმწიფოს და ადამიანს, ანუ ადამიანს შორის. Ის ვინც ლაპარაკობს ყოველთვის ტყუის, ვინც წერს მასკი, მუდამ ამჟღავნებს ის რასაც წერისას ტყუის. Ჩემი ტყუილი საშუალოა, ჩემი ლექსები უშუალო. Მე საქმიანი პოეტი ვარ. Thank you. ლეთ როგორც იქნა? Საქმიანი პოეტი, როგორც ესე იგი საკუთარ თავს იყოს პატა შამუკია ჩვენი სტუმარი, რომელიც შემოგვიერთა ამბობს. თავი და დაწვა მოვიდა ჩვენ ყოფილი. Მე მგონი ლექსის წერა უფრო ადვილია ვიდრე ბათუმის საცობებისთვის თავის დაღწევა. აი ზუსტად ძალიან გამიგონა მაგ თემასთან დაკავშირებით შესაბამისად ძალიან ცუდი სიტუაცია ქალაქში, საურობასთან დაკავშირებით. Ну, მარტო ბათუმში არ არის, დიდ ქალაქებში უკვე. კი ბატონო. დიდი მადლობა რომ მოყვედით და ბოლო მოაღწიეთ ჩვენთან სტუმრი. Так, а сауბარ უნდა დავიწყოთ თქვენი ბოლო პოეტური კრებულით დედაენით, რომელსაც მაყურებელს შემიძლია ვაჩვენო, ესე უკან აქვს კიდევ პატარა ლექსების კრებული, რომელსაც ქვია ეკონომიური ლექსები. და ჩემ აკა. ლაშა ბუღაძემში არ თქვა დაარქვა კენგურუ. ლაშა ბუღაძემს ეგ მეტაფორა გამოიყენა, კენგურუ წიგნი არისო. საინტერესოა, რატომ ესეთი პატარა დანამატი და რატომ ეკონომიური ლექსები? იდეაში მინდოდა რომ ეკონომიური ლექსები საერთოდ ცალკე გამეკეთებინა, მაგრამ მე მივხვდი რომ ჯობდა რაღაცნაირად ერთად ყოფილიყო რაღაც დედაშვილივით ერთი დიდი და მეორე პატარა კრებული. თან ეკონომიური ლექსები, ნუ ბუნებრივია რომ მისი ფორმატი კარგი იქნებოდა, რომ ყოფილიყო ფორმატიც კი ეკონომიური. ლექსები მართლაც და ეკონომიურად არის ნაწერი, კი. და ამიტომაც რაღაც ცალკე ასეთი პატარა კრებულის გამოცემა პრინციპში არ ვიცი, ამდენად კარგი იქნებოდა, არ ვიცი, ასე ვარჩიე პრინციპში. ბატონო, თქვენს ერთ-ერთ ესეში საუბრობთ ეკონომიური ლექსების შესახებ, იმის შესახებ, რომ თანამედროვე საზოგადოებას აქვს მოთხოვნილება, მცირე ზომის და მცირე მოცულობის ფორმატში იკითხოს და ახსენებთ ასევე ტვიტერატურას, რომელიც არის ძალიან საინტერესო მიმართულება. მე პირადად არ ვიცოდი ამ მიმართულების შესახებ, მაყურებელს რომ აუხსნათ, რას გულისხმობს ტვიტერატურა. კი ბატონო, არა მხოლოდ ტვიტერატურა არის ეგრეთ წოდებული six word stories, არის flash fiction და ასე შემდეგ, უბრალოდ ტვიტერატურა კარგად ჟღერს ჩვენს ენაზეც და პრინციპში სხვა ენებზეც. კარგი არის იმ ხრივ, რომ ტექნოლოგიის და ლიტერატურის შერწყმა რაღაცნაირად მოხდა ბოლოს და ბოლოს, ის რაზეც ოცნებობდნენ დიდი ხნის წინ. მე 20 საუკუნეში პრინციპში მოდერნისტები და ტვიტერი კარგი საშუალება არის, თანაც ტვიტერს აქვს ლიმიტი, 140 სიმბოლოზე მეტის გამოყენება არ შეგიძლია, ამიტომაც ავტომატურად იქ რასაც კრებ პრინციპში ამ სიმბოლო ამ რაოდენობაში არის შეზღუდული, შემოზღუდული ასე ვთქვათ. ამიტომაც ჭკვიან ადამიანებმა იფიქრეს, რომ იცით რა, მაინც რაღაცა იქითკენ მივდივართ, რომ ამას ვერ ვწდებით, ვინც ტვიტერზე ვარ და მოდი შევქნათ ჟანრი ტვიტერატურა და საკმაოდ პოპულარული გახდა. შემოთ ქართულში, საქართველოში ეს ვერ გახდა პოპულარული. ბევრი მიზეზის გამო, იმიტომ რომ ტვიტერი ბინაიდან როგორც აღნიშნეთ არის სიმბოლოები შეზღუდული და ქართული სიტყვები არის უფრო მრავალ ასოიანი და ხშირად გვიხდება რომ დიდი წინადადებები გამოვიყენოთ განსხვავებით ინგლისურისგან, რომელსაც უფრო ამხრი უფრო მოქნილი საშუალებები აქვს და ნუ ამიტომაც მგონი რომ ლიტერატურა საქართველოს ვერ დამკვიდრდება სამწუხაროდ, მაგრამ ბატონო დედა ენაზე ამბობთ რომ უნდა იყოს ესე ვთქვათ ბეჭდური სახით გამოცემული თქვენი ბოლო პოეტური კრებული. კი. რატომ? საინტერესოა.
Ხო, ზუსტი პასუხი არ მაქვს იმართლა გითხრა, რატომ რაღაც ერთხელაც, როგორც აი ფრანც კაფკას პერსონაჟი იგვიძებს, რომ გადაიქცევა რაღაც საშინელ არსებად, ასე გამოიგვიძე და გადავწყვიტე, რომ იქნებოდა ჩემი ბოლო ბეჭდური კრებული. მაქვს ეჭვი, რომ ეს იმიტომ გავაკეთე, რომ ვწერ რომანს და წლებია ვწერ და ვერაფრით ვერ დავაყენე საშვილი, იმიტომ რომ ლექსები ქაჩავს, იმიტომ რომ კრებულის შედგენაც კი ჩემთვის არის ძალიან დიდი პრობლემა, უფრო რთული არის ვიდრე თვითონ ლექსის წერა, იმიტომ რომ აი ამას ეს მოსდევს. მე დავალაგებ ყველა ლექსს და მე თავიდან ვურევ, რამდენჯერმე მე გამომცემლებთანაც მქონდა ამის გამო ჩხუბი და დავით არაბა, იმის გამო მიწევდა. მაგრამ ჩვენ ინტერვიუ სადაც ამბობთით, რომ მეუდებოდით ციურ ნიშნებს იმისთვის, რომ დაგეწერათ რომანი. კი, და აი მოვიდა, კი. ჩვენს ეთერში გავუშვით დავით გაბუნიას საჯარო ლექცია, რომელიც ეხებოდა საბჭოთა კავშირის გავლენას ჩვენს ლიტერატურაზე. საინტერესოა თანამედროვე ლიტერატურა როგორ იქნებოდა დღეს, რომ არ ყოფილიყო ის პერიოდი და ის გავლენები, რომლებიც თავის მხრივ საბჭოთა ლიტერატურა, მიუხედავად იმისა, რომ საბჭოთა კავშირში იყო რკინის ფარდა და აქედან გაღწევა რთული იყო და იქიდან შემოღწევა შესაბამისად, მიუხედავად ამისა, საბჭოთა ლიტერატურას ძალიან დიდი გავლენა ჰქონდა ევროპული ლიტერატურის. ის არ იყო პრინციპში მაინცამაინც მოწყვეტილი, არ შეგვიძლია ეს ვთქვათ. საბჭოთა პერიოდში იყო მაიაკოვსკი, იყვნენ კრუჩონიხი და სხვა ავტორები, რომლებმაც ბოლოს და ბოლოს შექმნეს ძალიან თვითყოფადი მიმდინარეობა, ეგრეთ წოდებული ზაუმნიკური ლიტერატურა, ანუ ენის მიღმული ლიტერატურა, რომელიც იყო იტალიელი და შვეიცარიელი ფუტურისტების და დადაისტების ზეგავლენით შექმნილი მიმდინარეობა, მაგრამ ნუ თავისებურ რუსული ელფერით. და საქართველოსიც იყო, ჩვენ გვყავდა H2SO4 ასეთი დაჯგუფება იყო, რომელიც ჟურნალსაც გამოსცემდა ამავე სახელწოდების და იყო ასევე 41 გრადუსი ჟურნალი, რომელსაც უშვებდნენ ძმების დანევიჩები, ერთ-ერთი იმ დანევიჩთაგანი, რომელიც შემდეგ ლეფხისტყაოსნის ილუსტრაციებზე მუშაობდა. ასე რომ მე ვერ ვიტყვი, რომ პრინციპში ასეთი ჩაკეტილი იყო. არა, პირიქით. ლიტერატურა ამიტომ არის კარგი საშუალება, რომ მას შეუძლია ეს საზღვრები გადალახოს და რაღაცნაირად ჩაკეტილი წრის გარდა კიდევ არსებობს ესეთი ტერმინი პოზიტიური ცენზურა, რომლის გამოყენება ზუსტად ალბათ ამ პერიოდის შესახებ შეგვიძლია. პოზიტიური ცენზურა, მე მგონი დღეს უფრო შეგვიძლია ეს ტერმინი გამოვიყენოთ. ყოველ შემთხვევაში მე ხშირად ვიყენებ ამ ტერმინს, როდესაც მეკითხებიან აი დღეს არის თუ არა საერთოდ ცენზურა. დღეს არის პოზიტიური ცენზურა, მაგალითად ორი ტიპის ცენზურა, ერთი საგამომცემლო ცენზურა, ან საგამომცემლო პოლიტიკა აქვს გამომცემლოს კონკრეტულს, რომ მან გამოსცეს კონკრეტული ავტორი და არ გამოსცეს კონკრეტული ავტორი, და ესთეტიკური არჩევანი. ესთეტიკური და იდეაში ესთეტიკური და ფინანსური არჩევანია, ხო? აქ ანუ მიაჩნია, რომ მონგებიანია ეს ციგნი მისთვის, გამოსცემს, მიაჩნია, რომ კარგი ციგნია და გამოსცემს, მორჩა და გათავდა. სხვა მხრივ ცენზურა არსებობს, იდეოლოგიური ცენზურა პრინციპში არ არსებობს. ამის მიუხედავად? მე დასვიკეთე. ამის მიუხედავად თანამედროვე ავტორები მაინც ამბობენ, რომ მათ შეუძლიათ წერონ ის, რაც მათ სურთ. რამდენად დიდია ეს ტვირთი პასუხის მგავლობის და რამდენად ესე თქვა შესაძლებელია ამ პირობებში წერო ის, რაც გსურს. თუნდაც თქვენს მაგალითზე და თუნდაც იმ კრიტიკის მაგალითზე, რომელსაც წლების განმავლობაში თქვენი სხვადასხვა ნაწარმოების გამო იღებდით. კი, კრიტიკას მე ვიღებდი ძირითადად ყვითელი პრესისგან და ეს ბულვარული პრესისგან. პროფესიონალური კრიტიკა ჩემ მიმართ იყო 100%-ით დადებითით. შემიძლია თავმა თქვა, რომ ერთი უარყოფითი რეცენზია. ამას მოწმობს ის ლიტერატურული ჯილდოების, რომელსაც იღებდით. აი ერთი უარყოფითი რეცენზიაც არ დაწერილა პროფესიონალურ, მე გულისხმობ პროფესორების, აკადემიკოსების, ლიტერატურათმცოდნეების, ხელოვნებათმცოდნეების, კულტუროლოგების მხრიდან. რა თქმა უნდა. მაგრამ რა თქმა უნდა არის ყვითელი პრესა, ახლა არ დავასახელებ, არ მინდა ზედმეტი რეკლამირება მათი, და თან თქვენი კოლეგები არიან, შეიძლება არ იყოს თქვენი მხრიდან მაინც და მაინც სასიამოვნო. და მათ ხო პრინციპში მე მგონია, რომ მათ ძალიან კარგი სამსახური გამიწიეს მეც და ბევრ სხვა ავტორსაც, იმიტომ რომ როდესაც გამოვიდა ჩემი ერთ-ერთი ციგნი, რომელიც ესე იგი ლამის ერის ღალატად ჩათვალეს, ხო? ამ ციგნის ტირაჟი გაქრა. ანტიტყაოსას გულისხმობ სავარაუდოდ. მოდით საბჭოთა კავშირში საუბრეთ და გადავიდეთ, როგორც ვიცით, ეხლა ჩატარდა ავტორთა კითხვის თვე და
ამბილ ევროპულ ქვეყნებში იყავით და ქონდათ მოგზაურობას. აი, რო შეაფასოთ, აი, როგორ შეაფასებდით ამბილ გამოხმაურებას, სხვადასხვანაირი გამოხმაურება მოყვა. Საინტერესოა თქვენი. Да, მათ შორის იქ ევროპაში. საინტერესოა თქვენი როგორ შეაფასებდით, საინტერესოა თქვენი პოზიცია. ასეთ დიდ პროექტში პრინციპში პირველად ვიყავი ჩართულ, მე იქამდე ვიყავი გერმანიაში. აი, რა მოგიტანა თქვენ პირველად? საქართველოს დღეები იყო გერმანიაში, ბერლინში, იქ ვიყავი და იქიდან უკვე გადმოვიდე და ჩავერთე ავტორთა კითხვის თვე. დიახ, ასე. აი ამ პროექტში და ესე იგი დავიწყეთ ჩეხეთიდან, ბრნოდან და შემდეგ უკვე ესე იგი პოლონეთი, ჩეხეთი, სლოვაკეთი და უკრაინა იყო ბოლო წერტილი და არ ვიცი ასეთი დადებითი ემოციით სავსე არ ყოფილა კარგახანია, იმიტომ რომ კარგად იყო ორგანიზებული, სხვათაშორის იყო ხალხი მობილიზებული, შეიძლება ითქვას რომ ძალიან ბევრი ხალხი ესწრებოდა მარტო ჩემზე კი არა ყველაზე და დარწმუნებული ვარ რომ ჩემი სახელი უბრალოდ არც იცოდნენ მათ თავიდან სანამ არ გამეცდნენ უშუალოდ, მაგრამ თვითონ პროექტი იყო იმდენად კარგად ორგანიზებული რომ ნებისმიერ ავტორზე პრინციპში არ იყო ის პრობლემა რომ ვაიმე ხალხი არ მოვიდა და პირიქით ხალხი გარეთ იცდიდა ხოლმე, იმიტომ რომ ზოგჯერ იყო ასეთ შემთხვევები მაგალითად ოსტრავაში თუნდაც სადაც უბრალოდ არ დაეტია ფიზიკურად ხალხი და გარეთ იყო და მე გარეთ მომიწია რომ მათთან წარმოება შეძელი თქვენ საინტერესოა მათთან ადგილობრივი წერლებიც ხდებოდა და მათთან ერთად მიხალ ჰავრანი რომელიც არის პოპულარ სკლავი ლიტერატურა ორი სლოვაკურ ლიტერატურის და სადაც მივედით სლოვაკეთში ორგან ვიყავი ჩვენ და ორ ქალაქში და სადაც მივედით უბრალოდ საოცრებები ხდებოდა ჩვენ გარშემო, იმიტომ რომ ასეთი ვარსკვლავი არ ვიცი. ეს ტელევარსკვლავიც არის, ანუ ტელეგადაცემაც მიყავს და ეს რა თქმა უნდა უწყობს ხელს მის პოპულარობას. თანუ სიმპათიური ადამიანია და ახალგაზრდებში პოპულარულია გოგოებში განსაკუთრებით და ცხადია რომ ბევრი ფაქტორი მოქმედებს, მაგრამ თვითონ ადამიანის გადასარევია, მე წამაკითხე თავისი რომანის ნაწყვეტები ინგლისურად და ვფიქრობ რომ ყოველ შემთხვევაში მე დავინტერესდი მისი თარგმნით და შეიძლება ადრეთქვიან თარგმნა ეს რომანი თუ იქნება დაინტერესება გამომცემლების მხრიდან, რამდენიმე გამომცემელთან მაქვს ამაზე საუბარი და ასე შემდეგ. თვითონ ჰავრანს ძალიან გაუხარდა, მიხალ ჰავრანს ეს რომ შევთავაზე. საინტერესოა ისევე არის თუ არა თქვათ ევროპის ახსენეთ თქვენ რამდენიმე მწერალი მათ შემოქმედებაში თუ არის თქვათ ის პროტესტი რომელიც ძალიან ცხადად იკითხება მაგალითად თქვენ შემოქმედებაში და ზოგადად თქვენს მიიჩნევთ რომ ლიტერატურა უნდა იყოს პროტესტის ფორმა. კი. ხდება სხვა ჩვენი ლიტერატურა მე მგონი რომ სხვადასხვანაირი არის. მე უბრალოდ კონკრეტული მიმდინარეობა შეიძლება იყოს პროტესტზე ორიენტირებული როგორც ასე ვთქვათ სოციალური ლიტერატურა, მაგრამ არის ვთქვათ ლირიკული ლექსები რომელსაც ვერ მოსთხოვ რომ იყოს პროტესტის რაღაც წინა ფლანგზე, ხო ცხადია. მაგრამ იქაც ასე არის, ну არის ან ასეთი მწერლებიც არიან ისეთებიც, ეს მიხალ ჰავრანი არის საკმაოდ ისეთი სოციალურ თემებზე ორიენტირებული ავტორი და ძალიან ესეთი მკაცრი კრიტიკოსი არის პოლიტიკური თემატიკის, პოლიტიკური კომენტატორია ერთი სიტყვით ძალიან ხშირად და მის შემოქმედებაში ჩანს ის ნაწყვეტი ყოველ შემთხვევაში რაც წავიკითხე იყო კარგი ნიმუში ამის. ამიტომაც აი ხალხში ძალიან პოპულარულია. შეიძლება ეგეც იყოს ერთ-ერთი მიზეზი. და თარგმანები ახსენეთ და არ შემიძლია არ კითხოთ ის თარგმანები, რომელსაც საზოგადოება ითხოვს თქვენგან, გულისხმობ ბუკოვსკის, რომელიც წესი და რიგით უნდა გეთარგმნათ თქვენ. კი, ბევრი ასეთი იდეა მაქვს, უბრალოდ სამწუხაროდ ისე ხდება, რომ ვერ ვახერხებ იმის გამო, რომ მუშაობ, იმის გამო, რომ მუშაობ რომანზე. მუშაობ ლექსებზე. აი, აქვს პასუხი ტრადიციონალურად რომანის დასრულებას. აი, ჩემი ესე იგი სურვილი არის რომ ამ წელიწადში ჩავეტიო. უბრალოდ, ანუ რომანი პრინციპში შავი ვარიანტით აწერილია, მაგრამ აი ესე არის, ანუ ერთ ბაშად რაც მოვიდა ის დავყარე, უცებ და ახლა იწინე კიდე უფრო რთული. კი, არის რა თქმა უნდა, შერჩეული, ოღონდ არ გეტყვი. გასაგებია. ექსკლუზივს იმედიეთ ჩვენთან მაგდას ექნება ექსკლუზივი. ველოდებით, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი, პატა შამუკია გვესაუბრებოდა. დამატებებს გისურვებთ.